საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრი ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის სოფელ მახოში არსებულ ციტრუსის მიმღე პავილიონში იმყოფებოდა. შალვა ფიფიას აჭარაში ვიზიტის მიზანი ციტრუსის სეზონის მიმდინარეობის ადგილზე გაცნობა გახდათ. ის აჭარის მთავრობის თავმჯდომარესთან ერთად ადგილობრივ ფერმერებსაც შეხვდა. როგორც შალვა ფიფიამ განაცხადა, ბათუმისა და ფოთის პორტებიდან უკვე 30,000 ტონაზე მეტი ციტრუსის ექსპორტი განხორციელდა. აჭარის მთავრობის თავმჯდომარის თქმით, უამინდობის შედეგად ჩაკეტილი გზები სრულად გაწმენდილია და ფერმერებს პავილიონამდე ციტრუსის მიტანასთან დაკავშირებით პრობლემები არ შეექმნებათ. მთავრობის წევრების განცხადებით, უკრაინაში, ბელორუსიაში, აზერბაიჯანში, სომხეთსა და რუსეთში წლის ბოლომდე 50,000 ტონა ციტრუსის ექსპორტი უნდა მოხდეს. ამ ეტაპზე ყველა გზა ხელვაჩაურსა და ქობულეთში ყველა სოფლის გზა გაწმენდილია და ყველა ფერმერს გლეხს შეუძლია ჩამოიტანოს პავილიონამდე იქნება თუ სოფლის ცენტრებამდე თავის პროდუქცია. ასევე მოთხოვნა გაიზარდა, მინდა ვთქვა, უკრაინის მიმართულებით და რუსეთის მიმართულებითაც უკვე ფასიც წამოწეულია იმ ბაზრებზე და მინდა გითხრათ, რომ დაინტერესება და მოთხოვნა გაზრდილია. 10,000 ტონაზე მეტი არის უკვე დღეს ექსპორტირებული, რაც შეეხება სუბსიდიას. თავისთავად ყველა იმ ადამიანის დოკუმენტაცია მოსწრებულია მიეცემა ეს სუბსიდია რეალიზაციის შემდეგ ამაზე არსებობს გადაწყვეტილება და 13,800,000 ლარი არის გამოყოფილი სწორედ იმისთვის, რომ ფერმერებმა მიიღონ მათთვის მისაღები ფასი.